მთლიანობაში რა დამიჯდება ეხა ქორწილი რა? მთლიანობაში ქორწილი ეხა რო გადავხედე მე სადღაც თუ თქვენი პატარძლით იქნებით 5000 ლარი. ჩვენი პატარძლით 8000 ლარი დამიჯდება. კარგი, ბიჭო, რა გჭირს შენ გაგიჭიტოვ, გაჭირდი ეხა. აბა თქვენ რას შეუძლია? დიზაინზე ვზრუნავთ ჩვენ, ინტერიერზე ზოგადად დარბაზის ჩაცმულობაზე, მაგალითად პატარძლის ჩაცმულობაზე ვზრუნავთ. და პატარძლის მარტო ჩაცმულობაზე ზრუნავ? აბა გახთაზე ერთხელ ვიზრუნე და დაბალებს ეს თაღობა და. კარგი ბიჭო, გაბზანდით გარდა და მდივანთან დატოვეთ ბე. ეს ხუმრობა არა, ხო, ნუ ასე ვამბობ ხოლმე ამას. ვიბრძანდი და მდივანთან დატოვეთ ბე და ეს დავტოვე. გასაგები. კი ბატონო. მოკლედ, შაბათს 4 საათზე გელოდებით, თქვენი იმედი მაქვს. კი, გენაცვალე, კი, კი. არ დამაღალატოთ. არ დაგავიწყდეთ.